ვერ გეტყვი არის.
ჩაუარა იმას ბიჭო რაგინა თა გორკა ჩადი ერთი ჩავიდეს ის გროზე ძალა მიეცი ბიჭო გამორბენი რა ე Yeah.
Thank you.
Thank you.
Iki! Urat gebi! Yari! Biço! Auç! Yemi akma kunde bak! Pirველი. Ასი. ბიჭო, სოკოლავი, შენ ცოტა უკან მოიწიე, ბიჭო, ჰე? გამარია ვედი. აგე დაასრულე მიწიე. აგე, აგე, ბიჭო. დავაი, დავიდა. დავიდა, გიო. გიო, ბიჭო, დავიდა. მოვიდა ორი. აჰა. დავიდა. შენ დაზრუე ხოლმე ბიჭო, შენ ვინა? ე. ვარიჩა, ვარა კოჭი. ანდოენ! ყურადღები ფრესი. ანდოენ! ჭიჭრაზე და მიდი მაგასთან, მიდი. მიდი ახლოს. მიდი ახლოს. აი ეს. საიდან უთი? აუ, მომონდე. ურაგების აი ეგრე ახოს კავდეს ეს რაშენ ერადენია და კალა ხომა ბარათი და რანი დავაი Divida! Oh! Давай, Кио! Давай, Кио! Георгий, дацолили, каци! Войцаде, Кио! ბიჭო, სამი კაცი რატოა? ბერო ჩავიდა. Thank you.
Oh,
Thank you.
აი ხოჩო ცანავა გავიდა რა თენცი არა უშავს არა უშავს დაწდამი დალაგე მე სადო კაცია იყავნა არა უშავა ცანცი არა უშავს მოგერო ცანცი გამახსენი ხედავს ასისტენტი გამახსენი ერთი კაცი მოდი ჟი აქ ჩაირბინე რა ჩაირბინე გეგა დიცო დაგვარწმევე აი ბიჭი ხარ ჩოპლე დადება მაგვიანებ ცოტას ბიჭებო ჩემი გარდია დაწნარდი დაწნარდი ნუკრი დაწნარდი დაალაგდი ალექს უნდა დაიჭია ცოტა ალექს აგაიმიდო ნოე მარის ა გეგა გეგა შენია გეგა ხალე ნუკრი Thank you.
Thank you.
ერთი პასი მიეც რა ხო რა ე არ ვიმაგრე ფეხლიმო რა დაწდარდი გალამდი დარაუშავს ჩიჩი დაწდარდი წაიდია ეს Thank you.
Ya kan Murat abi bir var. Orda. Çek nikam.
ხლედიანი ნახე ბიჭო ე Çabuk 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 çab